იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. 250 სერვისი ერთ სივრცეში იუსტიციის სახლი მალე გორში გაიხსნება, მშენებლობა უკვე დასასრულს უახლოვდება. ახალ გამჭვირვალე შენობაში ყველა სახის დოკუმენტაციის გაფორმება მოხდება. ამავე შენობაში განთავსდება გორის პროკურატურაც. დღესვე მშენებლობის პროცესი იუსტიციის სამინისტროს ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ანდრო გიგაურმა დაათვალიერა. 2012 წლის ბოლომდე იუსტიციის სახლი თელავში, მარნეულსა და თბილისშიც გაიხსნება. სულ რამდენიმე კვირაში გორში გაიხსნება ახალი თანამედროვე იუსტიციის სახლი, სადაც დასაქმდება 100-მდე ადგილობრივი მაცხოვრებელი. გორის იუსტიციის სახლი მოსახლეობას გაუწევს 250-ზე მეტ უნიკალურ სერვისს, რაც იმას გულისხმობს, რომ ძალიან სწრაფად, მოხერხებულად, ეფექტურად მოემსახურებიან მოქალაქეებს და რაც მთავარია, ეს არის ძალიან ლამაზი არქიტექტურის მქონე შენობა, რომელიც გათვლილია ყველაზე თანამედროვე მომსახურების სივრცეებზე. აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები, მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი, ისარგებლეთ დასრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი, გაეცანით მუდმივად განახლებად სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს. მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.g იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.